residents are older than me. I was very, very happy to talk to the students today. It was exciting. Ძალიან მოხარული ვარ, რომ გავატარე ბავშვებთან ეს დრო. ძალიან საინტერესო იყო მათთან შეხვედრა. ძალიან მიხარია, რომ ისინი კარგად საუბრობენ ინგლისურად. და ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი შეკითხვა იყო, რომ ამეხწერა ჩემი თავი სამი სიტყვით. რაშიც გამერთულდა ამ კითხვაზე პასუხისგაცემა. დიახ, ეს გახლავთ ამერიკის საელჩოს პროექტი ACCESS ჯგუფი, ასე ქვია, ინგლისური ენის ხელმისაწვდომობის პროგრამა, სადაც შერჩეული არიან გორის სხვადასხვა სკოლიდან მოსწავლეები, გადიან ინტენსიურ კურს 2 წლის განმავლობაში, 25 მოსწავლეა შერჩეული, აქვთ ასევე საზაფხულო სკოლა, რომლის მომსწრენიც ახლა თქვენ აქ ერთ-ერთი დღესა თქვენ ბრძანდებით. რა ვიცი, ძალიან მაგარი იყო. და რა ვიცი, ძანვიდა ინგლისური და ამერიკა, რა ვიცი, ვატყუბრო ჩემი სტილია და ჩემი მენტალობაც უფრო იკითხებს და ძალიან მაგარია. ვართ ორი მასწავლებელი, მე ნინო სარაული და ქალბატონი ვერიკო მიჩიტაშვილი. ინტენსიური კურსები იმართება საზოგადოება ბილიქში. კვირაში 3 დღე, 2 საათიანი მეცადინეობა, ამას პლუს დამატებული გამამდიდრებელი აქტივობები, სადაც ბავშვები ეცნობიან ამერიკის კულტურას.